Vitareba Ucrainăși Covulțul Sițule Barusetti sau ocupațiul zale bișete vas perulat Sulis Ucrainului armis contra Ierișebi. I cooperativului pauzat stumsa bolul seateb și cu laudaițo intensiv rișete va Ucraini scoare sua calakevze. Holut Odesis Olkși ce am ordnili bombe bișete ca Dahupulia Odzdauri Adamiani Macioris tertmeticali ruseti samhedro agresiis RTT Pirolim Scorpliki Țireț-Lovani Baușuia. Kansa cu trebulib zolebi midis Herson Tanda, Harkov Tan oficialului Kievi Atshadepsra, Matmoa Herhes Harkov Ișenar Ჩუნება და ახლა მიმდინარე ობს ტაქტიკური გადაადგილებები. Კიდევ ერთი ინფორმაცია, ჯავერინების მეშვეობით უკრაინამ რუსული ჯავშან ტექნიკის კოლონა გაანადგურა, რისი ამსახველი კადრები სხვადასხვა საინფორმაციო პლატფორმებზე ვრცელდება. Ის რაც ამ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვა, ჯერჯერობით რუსეთის ბლიცკრიგი არ შედგა. Ომის დაწყებიდან 17 საათია უკვე გასული და უკრაინის კონტროლი დაკარგული აქვს მხოლოდ რამდენიმე სოფელსა და ცალკეულ ობიექტებზე. Ეს დონბასია, სადაც რუსული ბერძნფრენები კიევის დროით 12 საათზე გამოჩნდნენ და საცხოვრებელი კორპუსების დაბომბვა დაიწყეს. Რუსეთის აგრესიას 6 ადამიანი სიცოცხლე მსხვერპლა ოდესის რეგიონის ქალაქ პოდილსკში. Ეს კადრები სწორედ ამ ქალაქის ერთ-ერთ უბანშია გადაღებული. დაბომბვის შედეგად 7 მშვიდობიანი მოქალაქე დაშავდა, 19 კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. Țireț-Lovani Baușuia დაიღუპა Харковის რეგიონის ქალაქ Чугаевоში, სადაც რუსულმა ბერძნფრენებმა საცხოვრებელი კორპუსი კიევის დროით დილის 10 საათზე დაბომბეს. Ух, ебать! Бомба, блядь! Харковში აფეთქებების ხმა დილიდან ისმოდა. Პირველი დაბომბვის შედეგად 6 ადამიანი დაშავდა. Вот он, русский мир. Ეს ქალაქ მარიუპოლში ლევის ქუჩაზე მდებარე სახლია, რომელიც რუსეთის აგრესიის შედეგად დილით განადგურდა. Დაიჭრა რამდენიმე მოქალაქე. Присоединиться к русскому миру. Იერიში მიიტანეს ოჩაკოვის პორტზე, სადაც ხანძარი რამდენიმე საათის განმავლობაში ვერ ჩააგრეს. Ოჩაკოვის პორტის პარალელურად აფეთქებების ხმა ისმოდა ქალაქ კალინოვკაშიც. Ეს კადრები ადგილობრივი მცხოვრების გადაღებულია. ეს კი ქალაქი ჩერკაზია, სადაც რუსეთის არმიამ სამხედრო საწყობი ააფეთქა. აფეთქებების ხმა გაისმა კიევთან ახლოს ბროვარშიც, სადაც ინტენსიური შეტევა რამდენიმე წუთს გაგრძელდა. Პროვერზე შეტევიდან მალევე რუსული ავიაცია ვიშგოროდშიც გამოჩნდა. Მოქალაქეებმა არაერთი კადრის გადაღება მოახერხეს კიევშიც. Რუსეთის ბერძნფრენები დღის განმავლობაში რამდენჯერმე გამოჩნდნენ უკრაინის დედაქალაქის თავზე. Რამდენიმე ადამიანმა კი გამთენისას დაინახა, როგორ შედიოდნენ რუსული ტანკები ბელარუსის საზღვრიდან უკრაინის მიმართულებით. განგაშის სიგნალები უკრაინის ყველა დიდ ქალაქში გამთენისას ჩაირთო. Სწორედ ამ დროს დაიწყო რუსეთმა შეტევა ერთდროულად უკრაინის რამდენიმე რეგიონზე. Რუსეთის აგრესია ვერ შეგვაჩერებს, ჩვენ უკრაინას დავიცავთ. Ეს მოწოდება მარიუპოლის ბრიგადის სამხედროებმა გაავრცელეს და მოქალაქეებს სიმშვიდისკენ მოუწოდეს. ვიდეო მიმართვები ვრცელდება ფრონტის ხაზიდანაც. უკრაინელი სამხედროები მტკიცე დაცხადებენ, რომ არასდროს დანებდებიან და სამშობლოს აუცილებლად დაიცავენ. Украина мати, мы за Украину пойдем воювати. Слава Україні! Героям слава! Слава нації! Смерть ворогам! Україні!